სახელითა მამისათა და ძისათა და სულისაწმინდისათა. ადამიანი თუ ზედაპირულად შეხედავს ყოფიერებას, სამყაროს, ადამიანს, ჩვენ ღირებულებებს ისეც როგორიც არის გონიერება, მოაზროვნეობა, თავისუფლება, უფლებრიობა, შემოქმედებითობა, სიკეთის დანახვის უნარი და გარჩევა, სინდისი და ასე შემდეგ. თუ ამას ყველაფერს ზედაპირულად შეხედავს, იტყვის, რომ რა კაია ღმერთი რო იყოს. რა კარგია, განსაკუთრებულად თუ არ წამს, ან ზედაპირულად წამს და იტყვის, ხო, რა კარგია, რა კარგია. კარგია. სიტყვა თავისთავად ცუდი არ არის, როცა ამბობს, რომ ღმერთი კარგია, რომ არის, ან რა კარგია, ან ურწყმრო თუ იტყვის, რომ კარგია, რომ ღმერთი იყოს. მაგრამ ნახეთ ქრისტიანობა როგორ გვაწვდის სინამდვილეს. კარგია, ადამიანებს ეს უნდათ, რატომაც არა, მოვიდა, ვინც კარგია რო იყოს და არა თუ უბრალოდ გვერდი ჩაუვარეთ და წავედით. არამედ გამძვინვარებულები ვეცით, მოვიძულეთ და მოვკალით. რატომ მოკლა კაცობრიობა ქრისტე? და თან რომ ეს არ იყო რაღაც ერთხელ მოხდა, შეეშალათ იქ მაშინდელ იერარქიას, მაშინდელ თეოლოგებს, მაშინდელ ელიტას, მაშინდელ უბრალო ხალხს, მაშინდელ ხელისუფლებას შეეშალა, ხო, ხდება, ეხლა ვერ იცნეს რა ვქნათ. მაგრამ სამაგიეროდ შეინანეს მერე კაცობრიობამ სხვანაირად გადახედა ამ ყველაფერს და ჩვენ ხომ ხედავთ ეს ასე არ არის. პირიქით, ერთი პერიოდი თუ კაცობრიობაში ერთგვარი ტალღა აგორდა და ქრისტეს მოძღვრება მოედო თელ სამყაროს და ყველაზე კეთილშობილი ნაწილი შეიძლება ასე თქვას ქრისტიანული კულტურის მატარებელი გახდა თავისი იმ ღირებულებებით, რითაც დღეს ამაყობს სოფლიო, მაგრამ ქრისტეს კი უარყოფს. საიდანაც ამოვიდა იმ ჯურღმულში ვარდება ისევ და კიდევ უარეში. ჩვენ ხედავთ რომ ეს რაღაც ერთჯერადი შეცდომა სულაც არ ყოფილა. ეს არის მდგომარეობა ადამიანისა. ხო, ღმერთი რატომაც არა რა, თუ დამეხმარება თუ რაღაცა, კარგად ვიქნებით. კარგია. თან თუ ადამიანი ამას ესეთი ზედაპირული რელიგიურიც არის და ფიქრობ, მე ღმერთი ისე მიყვარს და ღმერთს ისე უყვარ ვარ, მე ისე მდეს სიკეთეს ვაკეთებ და ასე შემდეგ. რატომაც არა, კი ბატონო. მაგრამ რატომღაც ქრისტე არ უყვართ სამყაროში, რომელიც ერთადერთი ნამდვილი ღმერთია, რომელიც ადამიანად მოვიდა და გითხრა რომ მე ვარ. რატომ არ იღებენ ქრისტეს? ჩვენ ვიცით რომ უმflis სიტყვები ესეთია, მე თუ მდევნეს თქვენც გდევნიან. ჩვენ შეიძლება ეს არ გამოგვიცდია მაინდა-მაინც. ყოველ შემთხვევაში დღეს საქართველოში დიდება ჩვენს წინაპრებს, რომლებიც საღვთოსულით აღსილნი კვდებოდნენ ქრისტესათვის და აი დღეს რო აგვდგავართ, ხელს არავინ არ გვიშლის. თუმცა იყო პერიოდები, ხო, საქართველოში თუნდაც 100 წლის წინ რო ესე იოლი არ იყო. და პირიქით დევნიდნენ, მაგრამ მთლიანობაში საქართველოში მადლობა ღმერთს, რომ აი გვეძლევა საშუალება ვიყოთ ქრისტიანი და პატივცემული არის ეკლესია და ქრისტე საქართველოში. ეს ჩვენი წინაპრების დამსახურება უფრო მეტად ვიდრე ჩვენი, იმიტომ რომ ჩვენ ერთგვარი კომფორტი გვაქვს ღვთისმსახურებაში და ღვთისძიებაში და განსაკუთრებულად არ გვდევნიან, მაგრამ აი სიტყვები მე თუ მდევნეს თქვენს გდევნიან და პავლე მოციქული რო იმეორებს მერე რომ ვინცაც უნდა ქრისტიანი იყოს ის იდევნება, რამდენად სრულდება ეს ჩვენ ცხოვრებაში და რამდენად გამოგვიცდია ეკლესიას ზოგადად, საქართველოს პირადად. ეხლა დღევანდელ სამყაროს თუ გადავხედავთ, ჩვენ დავინახავთ რომ კი რაღაც მაგის ნიშნები არის. დღეს სამყაროში ისეთი მდგომარეობაა, რომ ქრისტე რო ღმერთია, ეს რო თქვა კი არა. რომ დაბეჯითებით თქვა, რომ კაცი კაცია და ქალი ქალია, უკაცრავად რომ ასეთ რამეს ვამბობ ამბიონზე, მაგრამ ესეც კი საპრობლემო ხდება და ამის ფაქტები მე თვითონაც ვიცი, როცა ხშირად მიწევს უცხოეთში ყოფნა დიასპორასთან შეხვედრების დროს, ნახეთ როგორი დამოკიდებულება ჩდება. ეხლა მას ჩვენ გარკვეულწილად ქართველები ამას ხედავთ და უყურებთ კიდევაც, მაგრამ ეს როცა ეხება ზნეობრივ ნორმებს, არა მარტო უცხოეთში, არამედ საქართველოში თქვით, რომ მხოლოდ ქრისტეა ღმერთი ადამიანად მოსული, ყველა სხვა რელიგია არ არის ჭეშმარიტება. არ ექნებათ შენი მიმღებლობა საზოგადოების გარკვეულ წრეებში, მათ შორის საქართველოში, ეს ალბათ გამოგვიცდია. და კიდევ უფრო თუ დავიწროვებ აი ამ არეალს და იტყვი, რომ მხოლოდ მართლმადიდებლობაა მაცხოვნებელი და ყველა სხვა დენომინაცია არ არის მაცხოვნებელი. ხას უსვამთ, ჩვენ ვამბობთ მოძღვრებას, დოქტრინალურად მხოლოდ მართლმადიდებლობა არის მაცხოვნებელი და არაფერი სხვა, როგორც კი შენ ამას პრინციპულად იტყვი, მერე ნახე დამოკიდებულება საზოგადოების.
სად გესმით ესე? ეკლესიაში ისმის გასაგებია. მაგრამ ჩვენ ხო ეს შემოსაზღვრული ვართ ამბიონით. ჩვენ არც განათლების სივრცე გვაქვს, ჩვენ არც სკოლა გვაქვს, არაფერი არ გვაქვს. ფაქტობრივად ეს ასეა დღეს ჯერჯერობით. აბა გამოდი და დაბეჯითებით ისაუბრე და თან ყველაფერს თავის სახელი დაარქვი. მაგალითად არ შეიძლება რომ ესე იგი სკოლაში ბავშვებს ჭეშმარიტება არ მიეწოდოთ, რომ ერთადერთი ჭეშმარიტება არის მართლმადიდებლობა. აბა თქვი სკოლაში რომ ამასედაც ერთმა კარგმა ადამიანმა მითხრა, რომ არისო შესაძლებლობა, რომ განათლების სისტემაში შეიტანონ წარმართობა, როგორც არის კაბალა მაგალითად, ქართული კაბალა გამოდი ფიქრობენ რაღაცა. და ესე იგი ეს წარმართული სული, რომელიც უარყოფს დრას, რადგან წარმართული სული ნახეთ როგორია ამ შემთხვევაში ეს კაბალა და ჰემატრია და ასე შემდეგ. ის აღიარებს სიბრძნეს ჯვარცმის გარეშე. გესმით? აი ეს არის მთელი თავარი პრობლემა, როგორც პავლე მოციქული ამბობს, რომ წარმართების სიბრძნეს ეძებენ, ხოლო ჩვენ ესე იგი ვქადაგებთ ქრისტეს ჯვარცმულს. ჯვრის უარყოფა როცა იწყება უკვე. ანუ მაცხოვრებლობა არის ჯვარცმული ღმერთი და არა დაფარული ცოდნა, რომელიც თითქოს არსებობს სხვადასხვა ტექსტებში და მკითხაობის საშუალებით, სხვა არაფერი არ არის რიცხვებით მანიპულირება, მკითხაობის საშუალებით კანონზომიერებას, როცა ეძებდა პოულობ, იმიტომ რომ ვინც ეძებს ის პოულობს და რომც არსებობდეს ეს კანონზომიერება, ეს კანონზომიერება თავისთავად მაცხონებელი არ არის, იმიტომ რომ სამყაროში ყველაფერი კანონზომიერია. ყველაფერი მოლეკულური სტრუქტურა, თქვა, ნებისმიერი წყლის სტრუქტურა, ამას ძალიან ბევრს წერენ მეცნიერები, ხო? სისხლის ფორმულა, თქვა, ასე შემდეგ, გალაქტიკების განლაგება, ყველგან კანონზომიერება და არც ერთი არ არის მაცხოვნებელი. არ შეიძლება ეს ჩაითვალოს რაღაცა განდობილების განსაკუთრებულ მდგომარეობად, რომელსაც რაღაცა კავშირი აქვს ჩვენს მარადიულ სიცოცხლესთან. მარადიული სიცოცხლეში შემყვანებელი მხოლოდ ჯვარცმული ქრისტეა და როგორც კი შენ პრინციპულად დავიწროებ აი ამ არეალს, ყველაფერს მოაცილებ, ყველაფერს, შენ სოფხედველობას და მარტო იესო ქრისტეს დატოვებ, ჯვარცმულს, როგორც პავლე მოციქული ამბობს, არაფერი მაქვს გულში გარდა იესო ქრისტეს ისი ჯვარცმულისა, აბა შეხედე, როგორი დამოკიდებულება გაუჩნდება ჩვენს მიმართ. ჩამორჩენილი, ბნელი, ესე იგი არაკაცთა მოყვარე, ფანატიკოსი და ასე შემდეგ. და აი მაშინ ჩვენ შეგვიძლია ცოტათი მაინც განვიცადოთ აი იმ სიტყვების ჭეშმარიტება, რომ თუ მდევნეს თქვენს გდევნია და ვისაც ქრისტიანობა სურს ის იდევნება. იმიტომ მოკლეს იესო ქრისტე, რომ მან თქვა, რომ მე ვარ ის, რომელიც არის ერთადერთი სიცოცხლე, ერთადერთი ჭეშმარიტება, ერთადერთი მხსნელი და ჩემს გარეშე ვერავინ ვერასოდეს მარადიულ სიცოცხლეს ვერ იხილავს. მხოლოდ მე ვარ ის ვიწრო კარები, რომელსაც ძალიან ბევრი მოძებნის, მაგრამ ვერ იპოვის. მხოლოდ მე. აი ამის გამო მოკლეს იესო ქრისტე. და როცა შენ იტყვი, რომ მხოლოდ იესო ქრისტეა ის, ვინც გადაგარჩენს და ყველა დღეს დანარჩენ შემთხვევაში დაიღუპები და არაფერს აზრი არ აქვს. არ ჩვენ ღირსებას, არ ჩვენ ღირებულებებს, არ ჩვენ ნიჭიერებებს, არ ჩვენ პატრიოტიზმს, არ ჩვენ ქართველობას, არაფერს, არ ჩვენ კულტურას, არაფერს აზრი არ აქვს იესო ქრისტეს გარეშე. არ ჩვენ პატიოსნებას და ყველაფერს რაც გინდა ჩამოთვალეთ, აბა შეხედეთ მე როგორ შემოგხედავენ ადამიანები. ამიტომაც ისინი ვინც პრინციპულად ქადაგებენ ჭეშმარიტებას ერთადერთს და მაცხოვნებელს, რომლის გარეშე ვერ გადარჩები და ყველაფერი დანარჩენი უაზრობა ხდება, ვინც ამას პრინციპულად ქადაგებენ, ისინი ყოველთვის მოძულებულნი არიან. აი დღეს მაგალითად ცდელობა არის ხოლმე, რომ თქვა აი საზოგადოების წინაშე წარდგომის საშუალებები, იგივე ტელევიზიებში. დააკვირდით რა უცნაური რამ არის. ძირითადად ეხლა არის უიშვიათესი გამონაკლისები, რომლებიც ამინც არ ცulis. თუ სადმე ეკლესიაზე საუბარი არის, მხოლოდ და მხოლოდ რაღაც აი პოპულისტური თემები და ზოგადი საკაცობრიო და ზოგადი რელიგიური, ზოგადი ზნეობრივი, პატრიოტული არსად ჯვარცმულის ქადაგება, არსად, როგორც ერთადერთი გადამრჩენელის, პერსონალურად თითოეული ჩვენგანის და მთელი საქართველოს ერთადერთი გადამრჩენელი. ჯვარცმული ქრისტე არსად არ იქადაგება ესეთ ადგილებში, იმიტომ რომ ეს რაღაცა არაკორექტულია და რაღაცა მაინდა-მაინც რაღაც არ ითვლება კარგ ტონად და არათანამედროვე და ასე შემდეგ. ამიტომაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ უნდა მზად ვიყოთ იმისთვის, თუ ჩვენ
თან როგორ არის იცით ახლა მიდი ხარ შენთვის არავინ არაფერს არ გეკითხება და ნუ ხარ შენთვის არავინ არაფერს არ გეკითხება იცოდეთ საკმარისია ვიღაცა მოვიდეს და გითხრას რითი გადავრჩები მე შენ თუ დამალავ და მოუკიბავ და შენს გონებაში სულში არსებულ მიმომწვლელობას გაახმოვანებ და მიადმოედები და კორექტულობას დაიცავ და არ ეტყვი რომ ერთადერთი გადამრჩენელი შენ რო ცხონდე და გადარჩე და შენ რო ადამიანი გერქვას ამ სიტყვის დიდი გაგებით არის ის რომ ჯვარცმული ქრისტე გაამეფო შენს გულში და მართლმადიდებლობა ის ერთადერთი ხსნა და ის გზა და მსოფლმხედველობა ამას თუ არ გააკეთებ თუ კითხავენ თუ არ კითხავენ ახლა გესმით შენთვის ხარ მაგრამ თუ შენამდე მოვა ეს პოზიცია მოვა აბა მითხარიეთი როგორ არის აბა როგორ არის აი იქ თუ დამალავ შენ და იქ თუ მოერიდები კონფლიქტს მოდი ესე ვთქვა შენგან კი არა ამასופლის სულისგან შენ ქრისტიანი არ ახ გესმით აი ეს დავიმახსოვროთ ძალიან კარგად შეიძლება ვიღაცა მოვიდეს არასოდეს შენ ვინ გეკითხება მღვდელი შენ არა ხარ პედაგოგი შენ არა ხარ სადღაც შენთვის ხარ მუშაობ დიასა ქუჩაში გამოხვედ შეიძლება ვიღაცა მაი რაღაც ღვთისდაშვებით მოხდეს და აი ესე კი აბა რო ამბობენ ქრისტიანები რომ ერთადერთი გადარჩენა მართლმადიდებლობაში აბა როგორ არის შეიძლება შენ ცხოვრებაში ეს იყოს პირველი და უკანასკნელი შესაძლებლობა აღმსარებლობისა და შენ ამაზე უარი თქვა გესმით ძმაო შენ ცხოვრებაში აღარაფერი მოხდეს არასოდეს იყავი შენთვის კომფორტულად იცხოვრე როგორც ქრისტიანმა კომფორტული ქრისტიანობა არ არის მაცხოვრებელი მოწამეობრივი სულით მაცხოვრებლობაა იმიტომ რომ შეუძლებელია შენ ქრისტეს იყო და სადღაც ოდესღაც ვიღაცასთან როგორღაც დისკომფორტი არ შეგექმნას და ვიღაცამ ესე ამრეზით დამცინავად ზემოდა ქედმაღლურად არ შეგხედოს სულელად არ ჩაგთვალოს გამორიცხულია სადღაც ეს შენ ცხოვრებაში ერთხელ მაინც აუცილებლად უნდა მოხდეს და შენ თუ ამ გამოსას ვერ აბარებ მე რაზეა ლაპარაკი ვისაც შერცხვება ჩემი ქრისტიანობს ის მას შერცხვება ზეცაში აი ეს არის იმიტომ რომ ამასופლის სული ძალიან მზაკრულად შემოდის ის ხო ეშმაკი დგას ამის უკან და ეშმაკი ხო იმის ეშმაკია რომ ეშმაკია ანუ ის გატყვილებს ის ცრუობს ისე იქცევა რომ სიკეთეთ გაასახოს თავისი ბოროტება აი დღეს მათესახარებაში კითხულობთ ხო აი ადამიანი რომელსაც თავის ბავშვი ყავს ავად თვარეულია ცისად არის თვარის ფაზებზე ესე იგი რაღაცები ემართება ანუ თვარეული ადამიანია როგორი სანახავია ხო და ბავშვებიდან ესე ემართება გაუბედურებული მამამისი და ფერისვალება ხდება ზემოთარი ამ თაზე თაბორის თაზე და ეს მოწაფეებთან მიიყვანს და მოწაფეები ვერ განკურნავენ და რო ჩამოდის საყვედურის ტონით მიდის და ეუბნება რომ აიო შენმა მოწაფეებმა ვერ განკურნეს და რა მიშველე რამე და რა უნდა ამ ადამიანს ქრისტე აინტერესებს არა ღმერთი არა ღმერთისგან რა უნდა ამ ქვეყნიური რაღაცა პრობლემის მოგვარება სერიოზული პრობლემაა ხა შვილზე დიდი პრობლემა როცა ავათარი რა არის მაგრამ არსებობს შვილი რო ავათარი იმაზე დიდი პრობლემაც შვილი რო უღმერთოა ეს არის ყველაზე საშნელი პრობლემა და ჩვენ ხო ვიცით ხა მე მშობელი ვარ თქვენც მრავალი მშობელია როგორ არის ხოლმე ხო აი შვილი ეკლესიაში არ არის და არ მოგწონს და შვილს რო რაღაცა ეთკინება უიდე და გესმის და ხო ესე ვართ აი ეგ არის ამასופლის სული შვილი სულიერად გიკვდება და ეს რაღაც ისე ხო ნუ აი ხვალზე ეგ და შვილის ფიზიკურად ავათარი და ცაჩა მოგენგრა და პირველი შემთხვევა ის რაც რითაც ცაგენგრება თავზე მაგრამ ჩვენ ამას ვერ განვიზდით და ვერ ვგზნობ როცა მოდის კაცი ესე შვილის გამო გამწარებულია უფალი რას ეუბნება ამ ადამიანს ხოი ნათესავი ურწმუნო და გულარძნილი და საყვედური ნახეთ განკაცებული ღმერთისა ვიდრემდე ვიყო თქვენთანა ვიდრემდის თავს ვიდებდე თქვენსა და ახლა ამ სიტყვას ხო ჩვენ ყველას გვეუბნება ახლა ამ სიტყვას გასმით ღმერთი მოვიდა ჩემს გადასარჩენა და უცებ მეუბნება როდემდე ვიყო თეოდორე შენთან აი როდემდე უნდა გათრიო ხელით ერთხელ ხო და სამუდამოდ ხო უნდა მიხვდე რომ გამოფხიზლდე მიხვდი რისთვის ხარ დაბადებული შენ რისთვის მოგეცარ წმენა რისთვის მოვედი მე შენთან რისთვის შექმენი რისთვის მოგეცი თავისუფლება რისთვის მოგეცი აზროვნება რისთვის მოგეცი დრო რომლის ყოველი წამი დათვლილია რომ გამოვედი თქვა ერთ 25 წუთი შეიძლება დაახლოებით გესაუბროთ ხო და 25 წუთი ჩვენი ცხოვრებისა წავიდა
გესმის? აღარასოდეს დაბრუნდება. აი ეს წამი 25 ყოველი წამი სტიკტიკებს საათი და მიდის, ყოველი წამი დათვლილია ჩვენ. და ხო შეიძლება ერთხელაც გითხრას, რომ რისთვის მოუკვდიმე შენთვის? რისთვის? რომ რაში ფლანგავ დროს, რაში იხარჯები? გესმით? მაგრამ უფალი მიუხედავად ამისა, აი აქ სახარებაში მაჩვენებს, რომ ხო ეს უცებ ჩავღუნავ თავს, ვაიმე. ესე ფარისეულური სინანული მახასიათებს მე როგორც ადამიანს უფალო შემიდე. და უცებ უფალი მაინც მეხმარება. ის პრობლემა, რომელიც არ არის მარადიული პრობლემა, თუნდაც ავადმყოფობა არ არის მარადიული პრობლემა, მაგრამ მე მაწუხებს მაინც მეხმარება, აი მომგვარეთ მე იგი აქ. საყდურს მეუბნება, მაგრამ მაინც მეხმარება, მაინც გვერდში მიდგას, იმიტომ რომ მას მე ვუყვარ ვარ. ის მე მიმტკიცებს ამას, ჩემს ერთგულებას და სიყვარულს და მე ვერა. ეხლა მოწაფეები, ერთია რომ ეს ყველაფერი ნახეს და განიცადეს და ასე შემდეგ და ეხლა მეორე მოწაფეებს რა აწუხებთ? გუშინ გამკურნე ვიღაცა, გუშინ წინ, იმის დღეს ეს ვერ გამკურნე და მოწაფე შეშფოთა, ნუ თუ მადლი დავკარგე. აქაც პირადი, აქაც ეგოისტური, მე მადლი დავკარგე, შეხო მომეცი ეს მადლი. რამდენი სასწაული მოვახდინე და ეხლა აქ ამას ვერაფერი ვერ უშველე, ვერ განვაგდე მისგან ეშმაკი. ნუ თუ ძალა და მადლი დავკარგე. მოუხდეს მოწაფენი თვისაგან და რქვიან, რა ისათვის ჩვენ ვერ შეუძლეთ განხდათ მისა, რატო ვერ განვაგდეთ ეშმაკი? გესმით რა აწუხებთ მოწაფეებს, ყველაზე საუკეთესო ადამიანებს, შეიძლება თქვათ, ერთ-ერთ ყველაზე საუკეთესო ადამიანებს სამყაროში, მაშინ, იმიტომ რომ მათი ინტუიცია სწორად მუშაობს. ისინი მიხვდნენ, რომ მათ წინაშე არის ის, ვინც არის, რომელსაც სახელს ვერ არქმევენ. მაგრამ მისი მიმდევრნები ხდებიან, ყველაფერი დატოვეს. ყველაფერი დატოვეს და გაყვნენ. აი ესეთი საოცარი კეთილშობილი ადამიანებიც კი როგორ არიან ეს ეგოიზმით სხვადასხვანაირად ავლენენ. და უფალი რას ეუბნება? ანუ გეშებს მათ? არა, ამოხდა ეხლა ხან გამოგივათ, ხან არ გამოგივათ, ხო? არა, ნუ გეშებს. იესო რქვა მათ, რატო ვერ გავაკეთებთო ეს? ურწმუნოებისა თქვენისათვის. როგორია? მოციქულებს ეუბნება თქვენ ხართ ურწმუნოები. თეოდორე, შენ როგორი ხარ, აი, მოციქული ურწმუნოა. აი პეტრე ზემოთ იყო თქვა თაბორის თაზე, დანარჩენები თქვა, ხო? დანარჩენი მოწაფეები თქვა. აი ურწმუნო ხარ ეუბნება და მე და შენ ჩვენ მოციქულებმა მეგონი ჩვენზე კარგად იცოდნენ, რომ ქრისტე არის, ხედავდნენ, ჩვენზე კარგად იცნობდნენ ძალმოსილებას მისგან გამოსრულს. ჩვენზე კარგად გზნობდნენ, ეს ძალმოსილება მათში იყო შესული და ისინი სასწაულებს ახდენდნენ, გესმით, როგორი რწმენა ექნებოდათ და ეუბნება, რომ თქვენ ხართ ურწმუნოები, ეშმაკს ვერ მოერიე. იმაში ეშმაკი იყო და ვერ მოერიე. რწმენა არა გაქვს და იმიტომ ხედავთ, ნამდვილი რწმენა როგორი ქმედითი რამ არის. ნამდვილი რწმენა ეშმაკს ამარცხებს, სტიქიებს იმორჩილებს, იმიტომ ეუბნება ამინ გეტყვით თქვენ უკვე თუ გაქონდეს სარწმუნოება ვითარცა მარცვალი მდოგვისა თქვათ მთასა ამას მიიცვალე ამიერ იქი და მიიცვალოს და არა შეუძლებელი იყოს თქვენს მიერ პატარა მაგრამ ცოცხალი დოგვის მარცვალი პატარაა და ცოცხალია იმიტომ რომ მარცვალია თუ პატარა ცოცხალი რწმენა გექნებათ თქვენს მიერ შეუძლებელი არაფერია და შენ რო შევხედავთ ჩვენს რწმენას არასოდეს არ ვიქნებით კმაყოფილი ჩვენი რწმენის იმიტომ რომ ყოველ შემთხვევაში აგემნე დავბერდი და მალე გარდავიცვლები და შეჯერობით ყველა მთა ჩემს გარშემო ისე დგას როგორც არის. არც ერთი მთა არ დაზრულა ჩემი გულქვაობისა და ეგოიზმის ჩათვლით. არსად არ წასულა, გესმით? ამიტომ მე ყოველთვის მექნება საშინელი დეფიციტი და სინანული რომ მე რწმენა არ მაქვს. იმიტომ რომ რწმენა არის აბსოლუტური მინდობა, რაზე? ღმერთზე და აბსოლუტური მორჩილება მისი ნებისა. ეს ორი ფაქტორია რწმენა რო გქონდეს. აბსოლუტური მინდობა ღმერთზე რომ ესე იგი ის რასაც ამბობს, ის იცოდე რომ 100%-იანი სრულდება, მათ შორის მთების გადაადგილების ჩათვლით და მეორე მისი ნებისადმი ასევე აბსოლუტური მორჩილება და თუ ეს არ არის მისი ნებისადმი აბსოლუტური მორჩილება, ნდობაც არ არის. ანუ ეს ორივე ერთდროულად არსებობს. ამიტომ როცა შენ გაქვს სრული ნდობა და ნებისადმი აბსოლუტური მორჩილება, შენ ყოველთვის გეცოდინება რა არის, რა უნდა აღმოვიდეს როგორც ლოცვა შენი გულიდან და შენი პირიდან. ის რაც ღვთისნებასთან თანხვედრაში არ არის, არასოდეს ამოვა. და რაც არის ღვთისნებასთან თანხვედრაში და თუ გაქვს აბსოლუტური მინდობა ღმერთზე და ნდობა მისი, მაშინ რა თქმა უნდა შენი სიტყვები
ღვთაებრივი სიტყვა იქნება და აბსოლუტური ძალმოსილებით ახსავსე როგორც ღმერთის შვილის სიტყვები, როგორც იოანე მოციქული გვეუბნება, თქვენ მოგეცათ ხელმწიფება იყოთ ღმერთის შვილები, ეს ხელმწიფება, ეს ძალაუფლება ღვთისშვილად ყოფნისა, მხოლოდ ამ შემთხვევაში იქნება თქვენს მიერ განცდილი და ეს იყო ძალიან დიდ წმინდანებში, იყო გრიგორ ხანძთელის ხშირად მოყვავს, ეს საოცრება ადამიანი. ხოლო რაც შეეხება ეშმაკსო, ის არ გავა გარდა ლოცვითა და მარხვითო. ჩვენ როცა ვერ ვამარცხებთ ეშმაკს საკუთარ თავში და ეს ვლინდება ყოველ წამს ჩვენ ეგოიზმში, ანგარებაში, პატიმოყვარეობაში და ქვენაგზნობებში და ასე შემდეგ, ჩვენ არც ლოცვა გვაქვს და არც მარხვა. იმიტომ რომ არც მარხვაა დიეტა და არც ლოცვაა ტექსტის კითხვა. მარხვა ეს არის საკუთარი თავის სრული დამორჩილება და ლოცვა არის ღმერთთან პიროვნული კომუნიკაცია. ვერც თავს ვიმორჩილებთ, ვერაფერში. ცოტა კუჭთან და გემოს მოყვარეობათან ვომობთ, როგორც დასაწყისი. და ვერც ღმერთთან კომუნიკაცია გვაქვს, რაღაცას ხლაფორთობთ და არაფერი გამოგვდის. აი ეს არის თავი და ბოლო. და რატომ? იმიტომ რომ იმისათვის რომ შეძლო მარხვა და ლოცვა უნდა იყო კონცენტრირებული ჯვარცმულ ღმერთზე იესო ქრისტეზე. ის უნდა იყოს შენთვის ანი და ჰოე. ის უნდა იყოს ყველაფერი შენ ცხოვრებაში, ის უნდა იყოს შენი სუნთქვა, ის უნდა იყოს შენი გულისცემა, ის უნდა იყოს შენი სისხლის მოძრაობა, ყველაფერი, შენი სიცოცხლე, ყველაფერი ის უნდა იყოს. და შეუძლებელი ეს იყოს ისე თუ შენ მისი დარით თვისებებით არ აღივსები და მათ შორის გასაღები ამ სათნოებათა გასაღები, რომელთაც ქრისტეს შენს გულში ბატონდება, ეს არის თავდაბლობა. და თუ ეს არ იქნა, არაფერი არ გამოდის. თავდაბლობა ვლინდება მორჩილებაში. საღვთო განგებულებისა ყველა ადამიანის მიმართ. გესმით და აი ეს თუ არ არის, შენ ლოცვას ვერ შეძლებ, შენ მარხვას ვერ შეძლებ, ეშმაკსაც ვერ ამარცხებ. და თუ ეს ყველაფერი არის, შენ ხარ ნათელი ამასოფლისა. შენ გულში ჯვარცმული ქრისტე მეფობს და შენი ყოველი სიტყვა არის აღსარებლობითი, მოწამეობრივი სულით ახსავსე და ამიტომაც შენ არ ეყვარები ამ სოფელს. ასეთი იყვნენ მოციქულები. რამე თუ ვგონებ კორინთელთა მიმართ ეპისტოლეში ამბობს პავლე, ვითარმე ღმერთმა ჩვენ მოციქულნი უკანასკნელად გამოგვირჩია, ვითარცა სასიკვდინენ. აი სასიკვდილ ამასოფლისათვის სიკვდილ მისჯილია რა, აი სასიკვდილოდ განწირული. რამე თუ სანახაობად ვიქმენით სახილველ, სანახაობად ვიქმენით სოფლისა, ანგელოსთა და კაცთა სანახაობად გასართობად. ნახე, შეხედე ეს საწყლები, ეს ბნელები, ეს საცოდავები. და ჭიაყელებს და რეებს აღარ გვადრიდნენ და რეებს აღარ გვაბრალებდნენ და დღემდე ესეა. დღეს ეს რაღაც ეს ულტრალიბერალური ავადმყოფის სული დღეს ახალი კი არ არის რამე, ეს არის ძველი, იქიდან მოდის ყველაფერი. პირველი საუკუნეებიდანვე იყო ეს იმ წამსვე. ჩვენ სულელი ვართ ქრისტესთვის. დიახაც, სულელი ვართ, ჩამთვალე სულელად, რადგან ქრისტესი ვართ. ჩვენ უძლური ვართ, ჩვენ გინებულნი ვართ, ეს აი ამასოფლის თვალი ესე ხედავს, ეს სულელები, ეს უძლურები, ეს საცოდავები, ეს ვიდრე აქა ჟამამდე ქშის, წყურის, შიშველვარ ვიქეჯნებით, ანუ ვიგვემებით, განუსვენებელ ვართ და ვშრებით, ანუ ვშრომობთ. მაგრამ მაგინებელთა ჩვენთა ვაკურთხებთ, ვიდევნებით და თავს ვიდებთ, ანუ ვითმენთ და მგმობართა ჩვენთა ვულოცავთ. აი ესეთი დამოკიდებულება ამ სოფლისგან პირველ რიგში ცით რატოა? დისკომფორტისთვის კი არა, ეშმაკ სულს რომ ჩვენ გინებაზე გინებით უპასუხოთ, შეურაცხყოფაზე შეურაცხყოფით, მუქარაზე და რაღაც დანაშაულზე შურისძიებით, რომ ჩვენც ამასოფლის სულის მსგავსი სულით აღვისოთ და ისეთი გავხდეთ, როგორც ეს სოფელი. ამისთვის ხდება ეს. ამისთვის. ერთ-ერთი ღვთისმეტყველი ამბობს, რომ ქრისტეს რო ისინი ლანძღავენ, ჯვარცმის დროს და აგინებენ და დასინიან, ესეც იყო ბოლო მცდელობა ეშმაკის, რომ ქრისტე გაბრაზებულიყო მათ. და გახსოვთ ქრისტე რას აკეთებს? მიუტევენ მამაო, რამე თუ არ იციან რას აკეთებენ, იმიტომ რომ ღმერთი არის აბსოლუტური სიკეთე. და მაშინ არ შეიძლება იყოს უსიყვარულობა. და ჩვენ ქრისტესნი ვარ და ჩვენც ასეთები უნდა ვიყოთ. ჩვენ ვითარცა ნარჩევი, ანუ ნაგავი, პავლე მოციქული საკუთარ თავს და ზოგადად ქრისტიანებს, ვინც მისიონერობს, ვინც მოციქულია, ვინც გულშიც ქრისტეა, ნაგავი, ჩვენ ნაგავნი სოფლისანი შევიქმენით
და ვითარცა ნასხურა, ანუ ყოველთა ნასხურა, ანუ როგორც ნაქელი მტვერი ხალხი რო ფეხით გადადეს, აი ასეთები ვართ აქამომდე, მოაქამომდე, პავლე მოციქული ამბობს. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ გულში ჯვარცმულს ვატარებთ. სამაგიეროდ ჩვენ გვაქვს ის სიხარული, რომელიც სიხარულიც ამ სამყაროში არ არის. ჩვენ გვაქვს ის სიცოცხლე, რომელიც ამ სამყაროში არ არის და ჩვენ გვაქვს ის ნათელი, რომელიც ამ სამყაროში არ არის და ჩვენ ამ ნათელს უნდა ვასხივებდეთ, რომ ვეხმარებოდეთ ჩვენს გარეთ ყოფ ძმებს და დებს, რომ ეს ნათელი დაინახონ და მათაც შეიცვალონ ქრისტე და მათ სიცოცხლეს, მათ დაბადებას ცხოვრების საზრისი მიეცეს, რომელიც არის განკაცებული ღმერთი, უფალი ჩვენი იესო ქრისტე. დიდება მას, ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს და სიყვარული ღვთისა და მამის და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.